დავიწყოთ გაკვეთილი ღვედით. სისწორე და სისწორე. ხო? მიხდი როგორ უნდა გაიგეთო ღვედი? ეგ დუბლი უნდა გაიხადე. გამიგეთ? ნუ და ბევრი არ ჩაუჭრიათ მაგაზე, მაგრამ ღვედზეც კი, ანუ აი შეკითხვას რომ ისმენთ ხოლმე რომ მოდიხართ გაკვეთილზე, აი რაზე ჭრიან? ღვედზეც ჭრიან. ღვედზე ჭრიან მაშინ? ხო, ჯერ ზე თუ გადაიხვიე გოჭის კუდივით. გოჭის კუდი. აი წამოიღე მაგითი წამოიღე და ჩაარჭე ეგრევე. всё, მორჩა. ეგ არის. მორჩა. არ უნდა ზედ ესე გადახვევა რო იციან და საათნახევარი და პროსტა მაგითი მოგაქვს აი ჩასარჭობით და всё. კაი, თუ ჩახვეულია თვითონ მასწავლებ როგორ ჩემ გაასწორო. ხო, აბა რა. რატო შვები, ეგეც უნდა იცოდე, ხო? ხო, იმიტომ რომ ღვედი უნდა იყოს სწორად იმ შემთხვევაში, რომ დაგჭირდეს გამოყენება, რომ სწორად დაიქაჩოს და დაგიჭიროს. ხო, მართალია. აი ეს, ესე როცა არის და ეს მოიჭირა, ნახეთ, როგორ ეჯახები ამას. ანუ ესე შვება და ეს რო ესე იყოს დახვეული, აი ეს. ხო, აი გაგჭრის აქ. არ გაგჭრის სიჩქარესაც გააჩნია, მაგრამ 200-ით რო გაჩერდები, გაჩერდები ნიშნავს, რომ რამე გაგაჩერებს სტოლბახე, ხო? აუცილებლად. დავედით. Let's go. ტორმოზი კარგად გეჭიროს, კარგად. მაგრა გეჭიროს ტორმოზი, ამას სანამ შეეხები. სანამ დაძრავთ სიმციმა. კარგად ჩერთე, კარგად, ესე. აკვირდები სარკეში გვერდზე, სარკეში გვერდზე, მანდ სარკეში გვერდზე და ამ სარკეშიც. ამ შემთხვევაში აი ესე. აი ესე. ნუ მაიმუნო. უკანა როგორ უნდა ჩართო მოვიწყდება? აა, წინ მიაწექი და გეჭიროს და წყალიც წამოვა ბარემ. ბარემ ხო დასრულია? წყალი აღარ არის. აღარ არის წყალი დაიწვა მოტორი. კარგი, всё, всё. წავედი? ესე წამოწ ჩამოვწევ. всё. რო თავის არ ჩაირთო, ჩაელანდება კიდე რაღაც. ეს ჩამოწეულია და მაგიტომაც. წავედით? ზავედით. ვუხვევ თუ წინიდან მივდივარ და იქიდან ვუხვევ. აქ ვერ მოვტრიალდებით, ამიტომ წინიდან ჯობია. აქ რა არ იანა, დარწმუნდი რომ არ შემოფრინდა. ესე, ნახე როგორ უმიზნებს ჭიშკარს. აი პროსტო შეხედე როგორ გავიდა ჭიშკარი. მე ჩემი სარკე გავასწორო ჯობია. ეს თუ ის გასწორებამდე. შიანელი ჯერ. შიანელი ჯერ. რაც არ უნდა ხედავდე რომ კაცშვილი არ მოდის. მაინც ანელებ. მაინც ანელებ და ისე მიდიხარ. გავედით. აბა მოხვევა როგორ იყო? ნახე როგორ ატარებს. ვა. მე რატომ მიხარია ხო? მეც ძალიან მიხარია. გახედე ზოლს იქით დადის. შენ ზოლს დაასკანერებ დავიდან ბოლომდე. მ? ეგეთი ვიდეო უნდა დავდო, მერე ქვეითმა როგორ იაროს, თორე ამ მანქანამ ეს მანქანა ეხლა რა შვება? შემოუხვია და სავარაუდოდ აქედან გამოვიდა და მერე მიცა გაზი, მაგრამ მანამდე ჯობია აკრიფო სიჩქარე, რომ მანდ მოსახვევში მაინდა-მაინც გადასარვედნენ, ნელა არ მოდიან ხოლმე. ჩაიჭერ. აწი, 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 ფეხი, აწი, ფეხი, აწი. რატო არ უნდა გადახვე? გადაიჭრე კინე. შვილო, ნელა გადადი და არ გჭრია. გადახვალ ჩქარა და ამტვრევ მანქანას და აუ შეგას. ეგ არა, ეგ არა, ეგ არა, ეგ არა, გახედე. გვარტყავს, გვარტყავს, გვარტყავდა. მაგრამ შენ რო გაზი მიეცი, კაროჩე როგორ შვებიან ხოლმე, მოდი აგიხსნი, მაინც იცოდე. და ეგ შეგიძლია გამოცდაზე გაახმოვანო, რომ მაგას აზ შიანელი, შიანელი შე. ნუ გრინ. როგორ დადიან ქალაქში? არის იქ სამკუთხედი, ხო? სამკუთხედი რო არის, იქ იქიდან ჩამოდის მანქანა და უყურებს ჩაეტევა თუ არა მაგ მონაკვეთში მანქანას და მანქანას შორის სიტყვაზე. ან რა დისტანციით მოდის მანქანა მისი გზაჯვარედინთან შედარებით. ხო და მე მაგიტომ მოდიოდა ის თეთრი მანქანა, მიხვდი? გახსოვს მე რო გითხარი? რაც არ უნდა ვერ ხედავდე შენ, რაც არ უნდა ხედავდე უფრო სწორად, რომ ცარიელია, კაკრას ცარიელი როა, ვიღაცა შეიძლება მოფრინავდეს. ეგ რატო არ ჩამოწირი? არ ფარავს, ძალიან დაბლა არის. რა? ეს არ ფარავს იმას. ეს არ ფარავს. უი დედა. დაბალი რო ხარ შენ. ამ შემთხვევაში რა შვები, როცა ეგ ვერ მეხმარება? რავი ეხლა სტაფილო მომენტით ვქნათ. მაგრამ ეგ უნდა ვიფიქრო ახლა როგორ მოვაგვაროთ ეგ პრობლემა. მეც არ დამიფარავს, მაგრამ მზე არის ისეთ ადგილას. ქვევით არის ჯერ არა მოსულო და მალე და. ხო და. ჰორიზონტის მზის ღია. აა ძალიან კაი შეკითხვაა და ჯერ არ მომიფიქრებია. კაი, ეხა რაც უნდა გაითვალისწინო, იმასთან ვიფიქრებ მაგას. რაც უნდა გაითვალისწინო, ისინი უეჭველი ხედავენ. პროსტა შენ რომ მიდიხარ, შენ ვერ ხედავ დიდად. ეხა შეიძლება აუქციოს. ან ვიღაცა რო აჩერებს და იმასწორებ. ვიღაცა რო აჩერებს, იქ იგივეა, მე რაც გითხარი. ზღვის ზოლში რო დაბრკოლება, ის შენ იმედზე გადმოდის, შენ იმედზე უქცევს, მიხვდი? შენ ორივე ზოლი რო ესე მიდის და იქითა მხარეს სიტყვაზე დაბრკოლებაა. იქიდან დაბრკოლება რო დახვდა მანქანას, იმას გონია რომ შენ არ ვიცი რა გონია, აი ზოგში რულს კრავენ აქეთ რა. მაგრამ მე უნდა გავითვალისწინო რა იმან შევა რული. შეანანე თან კარგად. შეიძლება შუა სარკელს შეხედო, რომ იმან დაგინახა თუ არა. თვალები დაგვიწყნა და. აქედან შეიძლება რაღაც გამოვიდეს. ამ დროს უსიგნალებენ ხოლმე ავტობუსი რომ ნელა შედის, მაგრამ აბა კარგად დააკვირდით მკვეთრი მოსახვევი და აღმართი. მანდ ეხა რავი, იო ავტობუსია, რავი, რამდენი გინდა რომ შევიდე. ჩემთვის ეს დაუსიგნალებია, დაჟე კარგად რო შევსვამ რა მოსახვევში. კარგად. 70 ნუკრი. იანა. კიდე. ეხა გაჩერდა მანქანა, რა უნდა გადავიდეს, არ ვიცი რა. ეჰე. შენ უნდა ახტე მანქანაში? არა, მე მაგიტო შვები, შენ თავზე ზრუნავ თორე. მზე ცოტა ავწიოთ რა. რა ვქნათ? ავწიოთ. მზე მაღლა. ზენიტში ხომ არ დაგიყენო 40 გრადუსს იცხებ არა. მარცხენა მხარეს დარჩი. თუ გაწვალა. კაი, წრეზე პირდაპირო. არაფერი არ ჩერდება. წრეზე პირდაპირ ქვევით ჩავდივარ? აჰა. გახედე, აბა, ვიბეხო არ მოდის. ჩვენ არა. ესენი შენ გითმოვენ. მე თეთრი იასნია წავა. იმიტომ რომ დისტანცია გქონდა, გახსოვს? მანდ ვიღაცა გითმობს, მაგრამ შენ თავს ატრიალებ, რომ იქიდან აბა ვინმე ხო არ ჩამოფრინდა? არა. ავტობუსს ძრავს? რა ვიცი, მძიმე არ ჩერდება. ქვევით ხო არ მოდის წინ. ოჯახ, ოჯახ. ზებრა. აქ რო გადახვალ და იქიდან რო გადახტებ, მაგრამ აქ მაინც დაეხატო ზებრა. აა. აი ეხა ის ნუკრიფა მე ამ ხელით დავიჭერ კამერას, თორე ამას ვატყობ. აკრებს სიჩქარეს მოსახვევ. გოგო, გოგო, აუშვი გაზ. რატო? კიდე კაი ამ ხელით დავიჭირე კამერა. მასეთი აუშვი გაზ, აუშვი გაზ. გაზი გახსოვს როგორ უნდა იხმარო. ავაწი ფეხი, ფეხი აცივს, ო. გაუშვი გაზ რას ნიშნავს? რო გაზ ფეხი უნდა. მიე გაზი ეხა. ე მაგთენი არ არის. სპეციალურად ახვსნი ვიდეოს. ე მას. მერე აგორავე ხოლმე მანქანა რაღაცა არაკრიფო სიჩქარე და ეგრე. ერთიანად აი ესე დააწვე როგორც ტორმოზს არ ასწავლიან ხოლმე, ეგრე არ შეიძლება. ეს გამოდის. აა აღარა მშვენივრად, კარგად. აქედან არ კოხტად გამოვიდა. ე ჯერ ისე რა მოსახვევია ეხა. მერე ემატება მოსახვევი. მიხვდი? ანუ შორიდან ახლა რამას ხედავ, ანუ გზა უნდა იცოდე. აი იქ ერთხელ აქ ჯებირები არ იყო ადრე. იმ ინციდენტის მერე დააყენეს. ქვემოდან ამოვდივარ და წინიდან უყურებ რომ მარშრუტკა რაღაც არ უხვევს მე. თავიდან ხო ისე რა მოსახვევია და მერე მკვეთრი. ხო. ე მან ისე რა მოუხვია და ჩაძვრა ისევ ტელეფონში. წავია პირდაპირ ჯებირს. მე ვატორმოზებ. მკვეთრი მოსახვევის ნიშანი. ხო, მე ვატორმოზებ უთმობ, უკნიას სიგნალები ამიტეხეს, რას ჩერდებიო რა, რას ჩერდები? იტვრე მანქანა. ჩემ წინ. მე რო წინ წასულიყო, მე დამარტყოდა. იქიდან ვხედავ რომ რაღაც ცელქად ცდილობს. არა, არ გადადის. არ გადავიდა. იდგა, ქვეითი იდგა. ქვეითი იდგა, მაგრამ მე მაინც მომართული. და ნუ კი ტელეფონი რა. წამოვიდეს. ჭიანელე კიდე, კიდე. აა. იყო თუ არა ეს ლამაზი? დამბურძგლა, მაგრამ აი ზამთარი რო არის. ე აი არ ჩანს და კაი, მარცხენა უნდა ჩართო ეხა გინდა არ გინდა ისრებმა ეგრე თქვეს. ესე გათიშე ეხა. თქვეს? გათიშე ეხა. ხო. ან გეტყოდა <coughs> მალე მარცხნივ. რა მეტყოდა თვითონ? რა შვები მამაკაცო? არაფერს რა გინდა. რა ხილვა ქონდა? რა კაი გოგოა და ხილვები ღუპავს. ღუპებს ხოლმე. არა, ღუპა. აცი ფეხი, აცი აღარ ასწრებს, ხო ხედავ? რომ დაგიწერეს მოსახლეობაში არ გაასწრო, არ უნდა გაასწრო პროსტა. რა ვიცი, ის პროსტა არ გაასწრო და ვსო დღეს სამი მანქანა გინდა დაგვამტვრია ერთმა კაცმა. ერთი გვერდზე გადავიდა ვაფშე, აი ვაფშე გვერდზე გადავიდა. კიდე იყო ადგილი, თორე იმ მარშრუტკა იმენა გაიყოლებდა, რასაც ქვია. ანუ ეს ხო ასწრებდა. რენჯ-როვერი ცუდად ჩემოვიდა. ასე არ შემოხვიდეთ ხოლმე მოკლეზე. წინ დუგები და რაღაცები ეყენა იმ მარშრუტკას და კაი, ანუ რაღაცნაირი მარშრუტკა იყო რა, ანუ თითქოს მინი რაღაც მძიმე მარშრუტკა იყო. მანქანა სახლი თუ რაღაც არ ვიცი რა იყო, მაგრამ იმენა აშკარად ძალიან მოშნი იყო. აქედან ვინმე რო გამოდის მე უთმობ? შენ რატო უთმობ? ნატა გაეთმო მაგას, მაგრამ აბა ვიცი რა ფეხებზე კიდია თქო ვითხარ. ავტობუსმა კუდი არ გამოგდოს, ახლოს არ მიხვიდე, ახლოს არ მიხვიდე. ანუ ეგ მაგის ბრალია რომ ჩაგეხუტა, მაგრამ შენ ერთხელ გადავარჩინე ეგრე ის ტრაილერი და იქიდან მოჭიგადი ხარ და დამავიწყდა კუდიო. მეთქი. ანუ დაკეცა რული რა მოსახვევთან და დაკეცა რული და მეთქი ოპა და მერე ხარ და ეგრევე გვერდზე გადავედი პროცივზე. მეთქი დაიძა. წინა მანქანა გავაჯერე, მერე შევძვერი გვერდზე და იმან ჯიგარი ხარ რომ მიეხა და გინახე. რაღაც ეგრე რა, ანუ რაღაც ეგეთი მითხრა, არ მახსოვს ზუსტად. და აქ დარჩი მარცხენა მხარეს და იმ გზაზე სპეციალურად გატარე. იმ გზაზე. მაინდამაინც ნუ გააბაზრებთ ეხა. როგორ ჩვერება იყო ახლა? ხო, მართალი ხარ. მამჭერი თავი. მაგრამ შემდეგ გზას წავიდე. აა მაგ გზაზე იძახიან ხოლმე, რომ მაგ გზაზე თუ გაიარა მოსწავლემო, ან იარა მოსწავლო, ეგრევე აბარებსო. არ შემიძლია არ გავიხსენო ჩემი მოსწავლე გვანც. რომ პრავა ეგრევე აიღო, მაგ გზაზე ვარ. მაგ გზაზე ჩავიყვანე. ეგ არ იყო მანდ ვერ იარა და მერე თხინვალად შევიყვანე და ირეკავს ჩავაბარე მეორე დღე, მეთქი ანაირად. ნაცნობი ყავდა თუ რანაირად. რა, მეთქი, მე ხო ბოროტი ვარ ცოტა. ხო და ხო და რო ატყობ რო ვიღაცამ დაგინახა რომ თან ვიდეოს იღებ, თან ის. და რო გსიამოვნებს, რო სახეზე ვერ გცნობენ. ეგ კაი, ეგ პირიქით მე ასე ვარ, რო არ ვჩან ვარ და ვერ ცნობენ სახეზე, იმიტომ რომ დავიდით. არც თქვენთვის არ ეგ იქ არ არის. არც თქვენთვის არ არის კაი და არც ჩემთვის არის ბევრი მიზეზი, მაგრამ ნუ ჩამომათვლე ძალიან ბევრი მიზეზი. ესე ჯობია, დამიჯერეთ. თან ესე ჩემ თავს არ უღებ, ესე უღებ მოსწავლეს როგორც ატარებს, ანუ თქვენი გადმოსახედიდან როგორც უნდა იაროს. პირდაპირ თუ მორჯი? ესე არასდროს არ ქნა. პირდაპირ? გაზი, ხო. ესე არასდროს არ ქნა, თორემ იმ მანქანამ არ იცის შენ რო უღებ, ჯერ ციმციმაც არ ქონა ჩართული. ხო, ციმციმა არ ქონა ჩართული. კაი, მარჯვენა ზოლში დადიხარ, თუ არის ორი ზოლი. მარჯვენა ზოლი. აქ გაჩერების ის დამთავრდაო, კაი, კაი, რაღაც და დილა, ნიტო, ნიტო. რულით ნელა. ჩვილი. დიახ. რულით ნელა. მერე ის გვანცა თვითონ რომ მეუბნებოდა ჩემ მანქანაზე ხო ჩამიჯდებიო. გახედე აქედან. გარტყმა შენ არ დარებ ისე თვითონ ხვდებოდა კაცო. ცოტა შიანელი გახედება ამას არ ცრობს. ნახე როგორ მზად ყავს მანქანა. ამასაც ამას ეტყობა რომ არ დაძრავს, მაგრამ ვერ მიხვდები. არ აქვს ჩართული. გაიარე, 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 იმიტომ რომ კვეთრი მუხრუჭი მოგიწევ. შიანელი ცოტა, სანამ არ გაგცდება, ის დიდი შანსია რომ გადაიფიქროს მაგათ. ზებრის გარეშე რომ გადადის ადამიანი, ის არ ინდობა არც ერთ ვარიანტში. ხო, ამიტომ როგორც კი აი ესე გადა, ვა საფულეს შენი და მაგრა კიდია შენ. ე წისიერი ქალი. მიბრძანით ქალბატონო. რა მიბრძანდი? არ გადაუშვა? ჩამოვსვე, რატო იშვერ ხელებს? აა არ გავუშვირო ხელები. გადაიფიქროს მეთქი. მალე მარჯვნივ. სარკეც და გვერდზეც. გადმოდი მარჯვენა. შენი უნდა იყო. კოკ. FM FF. და კარგი. გაი იმას ცეცხლი გაეკიდა დორმიკებს. დაიწვრე. ო, დათოს მანქანაზე არ უნდა დავჯდე რა. რისი? ჩემი ქმრის მანქანაზე იმას აქვს დათო. ვა. იმას აქვს. აქეთ მხარეს და მაგიტომ არის რომ მე რომ ბიჭო, დათო რო ქვია გავიგე რომ სეხნია, მაგრამ დათოც რო ქვია და შენი მოგვარიც რო ეგ რამე გვაქვს ეგ სახელი რომ აი სეხნია ხო ანუ? მართლა რამე გვაქვს? სეხნია მოგვარეს ხო არ იტყვიან რამე არ გვაქვს ეგეთი? არ მგონია. მარტო მე მომაფიქრდა ხო რო იყოს. დათო და იმდენი ანი და მარიამინი ეგ სეხნიაა გავიგე მაგრამ გვარიც რო ემთხვევა თქო. არ ვიცი. აზზე არ ვარ. ეხლა საით მივდივარ მარჯვნივ? აუ მალე მარჯვნივ. იმიტომ რომ ჩართებულდი გქონდეს. რატო უნდა მქონდეს ანუ კარგი. ეს გზა ხო მაინც მარჯვნივ მიდის. ანუ იქ ხომ მიჩვენებს კაი, რო კითხე ოჯახ ყველამ ასე თვლის და გახედე როგორ არ აქვს ჩართული. ვიდეო მაქვს სახლში მაქვს წესით რა, ეგ ვიდეო რა. მას სად არის ჩორტი ვაზნაირად. ალბათ ციმციმა აწერია ზედ ვიდეოზე. გაზ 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 გაზ. იმასაც შეუძლია შემოუხვიოს, მაგრამ ის იქითა ზოლში შევა შენ ბასლაინს გვერდზე. გვერდზე სად უნდა აღმოჩნდე? ჯერ შეხედე სად უნდა აღმოჩნდე და მერე აუცილებლად თან შეხედე რამე ხო არ გდია, რამე, ვინმე. რაღაცა. 100 მეტრში მარჯვნივ. ეხა მაინც მარჯვნივ მიდიან და რატო ჩართო ციმციმა და არც ერთი არ თავს არასდროს მერე ციმციმას და თვითონაც ვეღარ შიანე. თვითონაც ვეღარ გაუგიათ მერე სად ჩართონ სად არა. ვიდეო მაქვს ეგეთი. ჩვენ წინ დგას ესე ორი და კიდე ორი. გვერდზე არის ბასლაინი, ოღონდ იქით მხარეს იყო ბასლაინი და აი წარმოიდგინე ახლა სიტუაცია, აი აქ მოდის პატრული და სულ ყველა ციმციმას დავს ვაფშე. აი სულ ყველა ვაფშე. და სარკეთ შეამოწმა. მოუხვიე, მოხვე რომ დატოვე. რო ყოფნიდეს ისე, რომ ამასაც გახედე, რომ ზედმეტი არ მოუხვიეს. გითხარი? ე აქა ვარ ძმა. ვაფშე აქ არის იმენა, ვაფშე აქ არ არის იმენა. მადლობა ბაბუ. ამასაც გახედე ცოტა აბასნად უახლოვდება ზოლს. პროსტა გახედე ხოლმე. იმიტომ რომ შეიძლება ზოლთან ახლოს სიარული აწყობდეს და არ გადმოდიოდეს პროსტა. აუ აქ ნეწა ჩამეწერა ვიდეო, იქ მწვანე აციმციმდა მანქანაში ჩავჯექი და რული მაქვს მოხვეული. შიანერე, შორს ხარ. და იმახსოვრე, თან რა დროს გეუბნები შიანერე, რა დროს გეუბნები გაიარე. აუშვი ოდნავ ტორმოზს, გაუშვი ოდნავ ტორმოზს. კარგი. ეცადე რომ კიდე ისე იყურო, თუ მაინდამაინც შუქნიშანს არ გინდა უყურო, რომ თვალის არეალში გქონდეს შუქნიშანი. და ფერს რო შეიცვლის, მერე თვითონ გაგეხედება ან მიხვდები. ან თუ ღამეა, ნახე, დღისით გასწავლი ღამე რა. თუ ღამეა, მაშინ შეგიძლია ფერის ცვლილების მიხედვით მიხვდე. თუ მანქანაზე, მაგალითად აქ ანათებს წითლად. ხო. ნუ ახლა ახლოს არ დგახარ, მაგრამ ცოტას მაინც მიანათებდა და ამის ცვლილებას მიხვდები რა, ანუ ისეთ არეალში ქონდეს, მაშინ შუქს ხედავდე, რომ ცვლილებას მიხვდე. ეგრე მარჯვნივ რო უხვევენ ხოლმე და იმახსოვრე კარგად რას გეუბნები. მარჯვნივ რო უხვევენ, მარცხნივ რო უხვევენ, იღებენ რულს პირიქით, რომ მაგ მოსახვევში შევიდნენ. მაგას ყველა შვებით მოედანზე, ყველა ვაფშე. რო ეუბნები რატო უხვევ? ანუ უხვევ და რული ესე უჭირავს აქეთ გადმოწეული. აუ და შიანელი, აჰა. გაქვს კრედიტი აღებული. ხედარგული. არა, ის სხვა არის. კრედიტი გაქვს? მე კაცებს გაქვთ. ოდესმე გაქვთ კრედიტი? აი გახედე რომ აქეთ არ აიღოს რო. მიდი წავედი, ოჯახი. რამდენჯერ გადამირჩენია ეგრე ავარია სხვა მანქანად, ამის სიგნალები რა შვებ მეთქი. რა გინდაო? ანუ მოედანზე ხო ვერ ხვდებით და პახოდუ მერე ანუ იმდენად ეჩვევით მაგას, რომ ქალაქში ვერ ხვდებით მერე. მე მოედანზევე გიკრძალავთ ისეთ რაღაცებს, ან წინასწარ გლანძღავთ, რომ აი ესე შვებიან და შენ ნუ შვები, ეგრე არ ქნა. წინასწარ გეუბნებით, იმიტომ რომ ჩვევები ამასაც აქ ეხა რომ დაძვრისას უხვევს ხოლმე. ჩემთან არ იყო ეს მოედანი. კი არ და პირველი მასწავლებელი მე არ ვიყავი და მაგიტო უკვე ჩვევებით მოვიდა ჩემთან. ანუ ქარხნული რაღაცეები გაქვთ, შეცდომები მოსწავლეებს. და არის სიტყვაზე 1000 შეცდომა, ხო? იმ 1000-დან მაგალითად კონკრეტულად ნუკრი. შიანელი. სანამ ავარია მოხდებოდა, ან სანამ საავარიო შექმნიდა, მანამდე დავუსიგნალე მე. გამიგე? იმას შეიძლება გონია რომ გადავა, მაგრამ სიგნალზე ცოტა მაინც რაღაცას დაფიქრდები. ჯერ სიგნალი და მერე თუ რამეა ის. აი აქ უხვევდა და მაგიტო შვებოდა მაგას, მაგრამ ეგ არ გასამართლებელი არ არის ეგ არანაირად. ბორბალში უყურებ და გამოძრავდება, ესე იგი გარტყავს. გაჩერდა, ესე იგი არ გარტყავს. ეცადე რომ შორს იყურო ხოლმე, კაი? შიანელი, კიდე, რო დარწმუნდები რომ ჩერდები, მაგრამ მერე არ გოგო. რო დარწმუნდები რომ ჩერდები, ჯერ ერთი, მაქედან დავიწყებ. მერე მეორე. შორიდან ანელებ რატო? დედა აზრი თუ გაინტერესებს, სიმართლე თუ გაინტერესებს. ჰა? რო ისა შიანელო. ნელა შიანელო. კი რა ჯალე ესენ და იცა არის ინტონაციები, რომელზეც შეგიძლია დაამთავრო ჩემ მე რას დავიწყე ლაპარაკი. არის ინტონაცია. ინტონაციას დავაკვირდი ხოლმე და ვსო, ვიცი რაღაცებს რასაც დაამთავრებ, ვიცი რასაც ვერ. მაგიტო. ხო და ერთხელაც წინ საცობია, გვერდზე საწვავ-გასამართ სადგური, სწორად ვთქვა. საწვავ-გასამართ სადგურია. ტორმოზს დავაჭირე და არ არის ტორმოზი. სად არის ტორმოზი? არ არის ტორმოზი. მოვირჩი, ან მანქანით უნდა დავჯახებოდი, ან ჩვეულებრივად ნელა შევსულიყავი საწვავ გასამართ სადგურზე. რა თქმა უნდა, ნელა შევედი საწვავ გასამართ სადგურზე, მოვიდა ბიჭი, რომელსაც ვაზღაობთ, კი არ ვაზღაობ. აღარაფერს აღარ ვაზღაობ, კაი ხანი მეთქი, შეანე და კარგად. გაქცდა, გაიარე, გახედე კიდევ ვინმე გამოვარდეს. და იმახსოვრე კარგად. სანამ არ გაქცდა, მაგის იმედზე არ მიდიხარ. თუ მაქვს ვიდეო, ეხლა ჩავსვავ აქ ვიდეოს და რატომ? ანუ ვერ წარმოგიდგენიათ ხოლმე რო გეუნებით, რომ უეჭველი უნდა გაქცდეს. არის შანსი რომ მაგან შეიცვალოს კიდე ზოლი, ნახე. ხედავ? მე რო გეუნები ნელა შეიცვალე მეთქი. ვიზუალურად ეხა მაგას ეტყობოდა, რომ ბევრ ზოლს შეიცვლიდა. შენც ეგრე რო ტოვებ რულს მოხვეულს ეგრე. შენც გეტყობა რომ ბევრს იცვლის ზოლს და ყველას ეგ გონია მერე. ზოგი დაგისიგნალებს, ზოგი პატრული იქნება, საავარიოზე დაგიწერს. <coughs> ხო და მას. ხო და ბევრს შეანელე კარგად, ნახე, შორს გაიხედე ხოლმე ზოგად მოძრაობას უყურე, კაი? ეცადე ხოლმე რომ ცოტა შორსაც იყურო. ნუ ხედავ რომ ისინი ნელდებიან, ხო? მე ესე შენ ნელდები. ხო და დედა აზრი იმაში მდგომარეობს, რომ როგორ გენი მეორე? თან ფეხი აქვს დასვრილი აქვს, თან ეგრე იწმინდას. ვითომ თავი დავჯდი. კარგი რა. მე ხო ვიცი რა. საიდან იგონებ მაგას არ ვიცი. საიდან იგონებ? Stand up ავტოინსტრუქტორი stand up კომიკ. ხო. აი ეს შუაში რატო დადის? დავსიგნალე ერთი. რა მნიშვნელობა აქვს და დაი კიდე რა შეანე. აა ეს იყო მამები რო ასწავლიან ხოლმე თარებას, აი ეგ იყო. რაო. რაღაც უნდა გექნა აი მაგ რო ძვრებოდი. რა არ უნდა გექნა, ჯერ ერთი მეტრზე ახლოს არ უნდა ჩაუვარო. ეგ აი აქ ხო გავალ წესი. რატო უნდა გახვიდე? თუ უხვევს ხო? მე აღარ უხვევს ხო დაიფიქრე. აი ეხა უხვევ, არა. მოგატყუილა. გახედე არა აქ ძალიან ცუდად გამოდიან ხოლმე. აუ ამ ეზოში მაგარი კალი ცხოვრობს. ცუდად შემოვიდა. აა სამჯერ ცადა გადმოსვლა. შენ კიდე ვერ დარწმუნდა რომ ყველას წიმწიმა ჩართო იმენა ამან აკვრიას უკან. არა მოჩას. ესე არ გააჩერო, რა სადაც ეხლა ამას გვერდი არ ტრაკ გაშვერილი მან კი ტრაკი რა სიტყვა, ფუ ჩემ ბავშვთა რეებს ვიცახ. არ ვიცი. ჯენიფერ ლოპესა გაშვერილი მანქანა არასდროს არ გააჩერო. გაიგე? ჩემ მეზობელი აჩერებს ეგრე. ერთხელ ხო შეიძლება შეეშალოს და სწორად გააჩეროს შემთხვევით. შანსი არ არის, აი ვარიანტი არ არის. ერთ დღესაც მაგ მანქანას გასმულს დავინახავ, თან აქედან კარგად ბათქვან გადენილს და მან კამერები არ დგას. შეანელე ზებრა, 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 ზებრა. ვაიმე როგორ უნდა ვიხარხარო. ხო და წინასწარ ანელებ, რამდენი ხანი უნდები ხოლმე? გახედე, გადმოდი. შვილო. მიდი. ეს ავარიულებს ნუ რთავ ზებრაზე სისულელეა ჩვეულებრივი რა. აი წინა ზებრაზე აი სამი მანქანა ჩვენ მივედით და ჩვენ გარდა სამი მანქანა დგას კიდე. იქიდან ბავშვი გადის ველოსიპედით, ჩამოვიდა ფეხით და ველოსიპედით გადაყავს ხელით, ოღონდ გადარბის უკვე. აქედან სარკეში გავიხედე იასნია და ჩქარა მოდის მანქანა. ჩქარა ნუ მაგ შემთხვევაში 40 ალბათ რა, ეხა აქაურობისთვის იმენა არ მოფრინავდა რა. ხო და აქედან დაუქნიე ხელი, გაჩერდი მეთქი, ზებრა. თან ზებრაზე ვანიშნე, ზებრაზე ესე ვანიშნე და გაჩერდი. გადმომარჩვნე სარკეც. ნელა, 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 მე რა მოგიღევი? მაგათაც მოგიყვები რა რა მოუვიდა ჩემ მოსწავლეს ეგრე რო შვებოდა და რო ვეუბნები არა მეთქი და მაინც რო ეხლა რატო დაღაჭირე? რატო და ახლოს მიდიხარ და ეს მექანიკაა. გათიშე წიმწიმ. ეს იყო წეღან ავარიულები რო ჩართო ზებრაზე. ანუ არ იცი სად ჩართო, სად არა. ან ვიღაცის მონაყოლის ჯერა. მე არ ვლანძღავ, არ ვიძახი რომ ცუდი კაცია. შენ არის ეგეთ რაღაც დებილობებს აბაზრებენ, მოძახე გაზი არ მიცე და ეგრე დადი დებილი ვიტყავ. გამიგე? არ შეიძლება ეგ ერთ ხვაფში რაღაცები მოხარშვა. ეგ ერთი და მერე მეორე მექანიკა რახან არის და რახან ბევრი რაღაც არ იცი სიტყვა. შეიძლება დიდზე დაუგორდეს, დიდზე. აჰა. მივხვდი აგორაო საკაიფო და დაეზარება დაძვრა რაღაცა. შეიძლება დიდი შანსია რომ მანქანა კიდია. დიდი შანსია, მაგრამ ნახოთ, ე, ოდნავ წავედი, ვსიო. და გორებაში გაიგაცია. კალი რა ვინ იცის რა წვნი რაღაც. არ მნიშვნელობა აქვს. მექანიკა რა, მანდა მაინც კაცი უნდა იჯდეს. არ ვიცი. აუ შვი გაზ, რა მიფრინავს, რახან სასწრაფოები დგას ზებრაზე გახედე. წადი. სირცხვილი და თავის მომჭირა, სასწრაფო დგასო და თუ გაიტანო ეგ არიანო ბიჭებიო, გამოვარდებიანო საკაცეთით. ვაიმე რაღაცები მაქვს დაწყებული მოყოლილი და არც ერთი არ მაქვს დამთავრებული ნევემერში. 100 მეტრში, 100 მეტრში მარცხნივ. აქ არა. აქა გადიჯე. ჯერ ხარ მთავარ გზაზე, გახედავ ზებრას, ვიდრე ხომ არ გადადის და მერე აღარ ხარ მთავარ გზაზე. ოღონდ იქ რო გადადიხარ, შეხედე კეტავ თუ არა გზას. გაზი ცოტა არ კეტავ, გაზი. აჰა, იქ რო მიხვალ, ხო არ ჩაკეტავ, ამათ ხო არ ჩაკეტავ? არა. ვსიო, მაგაზეც ჭრიარ. ჩართე მარცხენა მალე მარცხნივა. ჭკვიანი ბიჭი, მიხვდა რომ კაი ხანი არ გამიდე, ოჯახ ესე გენით ხოლმე. სად მიდიხარ? სად მიდიხარ? სად მიდიხარ? სად მიდიხარ? მანქანა მოდის გოგო. მიდი ეხა მიდი. შუა ზოლში შედი, ბარა. შენ გაზდა გახარებას. აუშვი ეხავე გაზ ფეხი. გახედე ზებრას. ვიდრე ხომ არ გადადის? არა, ვსიო, წავედი, გაზი. აქეთ მხარეს დარჩი ცოტა, იქ ბუნკერია და მარშრუტკა ვერ გაეტევ. აა ტორმოზს ეგ მოვყვევი ხო, წინასწარ ამოწმებ ვაფშე იჭერს თუ არა საერთოდ, მაგიტო ანელებ. ყოველთვის ამოწმებ იჭერს თუ არა ტორმოზი. მიხვდი, მე რო ეგ არ მექნა რომ წინასწარ არ შემენელებინა, ვერ მიხვდებოდ და გვიან როგორც აჩერებთ ხოლმე თქვენ სულ ყველა. რა იცით და მაგიტო? მან დავამტვრევდი, თან ერთი 3-4 მანქანას ეგრე დავამტვრევდი. როგორც არა, ჭავჭავაძეზე ადრე ხო ბასლაინი არ იყო ჭავჭავაძეზე. 16 მანქანა დაგვამტვრია, ოღონდ მე ვიყავი ბოლო. არა, ჩემ წინ იყო ბოლო. და ჩემი ნომერი მიედო იმას რა, რახან ჭუჭყიანი იყო, პროსტო ნომრები ეტყობოდა. ჩემი ნომრები იყო პირიქით გადასული იმაზე რა. ეგ იყო მეტი არაფერი და ამ მივედი მერე იმ ძღოლთან და რომ მივედი და მეთქი ბოლოში და აი იქა ფილარმონიასთან იქ არავი კოლმეურნეობაზე მეთქი მე ვიდექი. არაფერი არ მინდა შენი, მეთქი სამი მანქანა ჩაგეხსნა ბოლო მეთქი. ჩემგან არაფერი არ მინდა. შენი აზრით რა ქნა? რატო დაამტვრია ეგრე? 16 მანქანა რა? აკრიფა სიჩქარე შენსავით. ტორმოზ ბოლოს დავაწვებია და დააწვა და აღარ იყო ტორმოზ. პირდაპირ. რულს რატო? თავისი წაიღო. ვიცი, გეგონება შნუროკი მიბმული აქ იმაზე ფეხზეო და იგი ხელით უხვევს. იმა რა ქნა. სარკეში ამოწმე აქედან იციან ხოლმე ჩახტობა? თან ძალიან ცუდად იციან ხოლმე ჩახტობა. რავი, პროწვივზე შედიხარ და უნდა გადმოხვიდე გვერდზე და მე რას მისიგნალებიან. ეგრეც იციან ხოლმე, არა უშავს, მიეჩვიეთ მაგას. так. ბიჭო, სად წამოგიყვანე დებილი რო იქნა. კაი, 100 მეტრში წრეზე მარცხნივ და მარცხნივ. აქ ვინც ცხოვრობთ, აქ ვინც დადიხართ, აქ ვისაც გიწევთ გავლა. და იმახსოვრეთ მაგ წრეზე, ჯერ შენ წრეზე უთმობ თითოქში, აქ წრიული ეგეთი წრიულია აქ. ის რო იმას რო შეხვევა, უნდა მაგას შეგიძლია არ დაუთმო, ჩვეულებრივად გაიარო, მაგრამ შენ რო ეგ დისტანცია გიჭირავს. მაგას ეგონებოდა რომ ითმოსო, მაგიტო უჭირავს დისტანციაო. მე რა გითხარით ახლა? ეგონებოდა რომ დისტანცია ჩაიჭერი, ჩართე მარცხენა, მარცხენა, მარცხნივ. ჯერ არ უხვევ წრიულზე. გახსოვს წრიულთან მეტრზე ახლოს არ მიიყვანო სარკე. მეტრზე ახლოს არ მიიყვანო სარკე. აქ არავინ არ დაგითმოს, გახედე ოღონდ. მე მერსედეს არც გამოუხედავს, ხო ხედავ? მარჯვენა ზოლში შედი. აზი, გადი შეძიმძიმა. უკვე ვართ მარჯვენა ზოლში. აა 100 მეტრში? ხო, 100 მეტრში მარჯვნივ და შემდეგ მარცხნივ. არა, არა, მარჯვნივ. 100 მეტრში მარჯვნივ. აქ რა შემოხვია? აქ არა, 100 მეტრში. გადი შეძიმძიმა. მალე მარჯვნივ ეხა ჩარტავ. სანაც ერთი 50 მეტრამდე გეუბნება ხოლმე რა. 50 მეტრში დაახლოებით. შემიძლია წავიდე. მთავარი გზა. მიდიხარ მარჯვნივ, ოღონდ გახედე შუქნიშანს. რა შვები აბა დახედე ირგვლივ ყველაფერს? ყველაფერი კარგად არის, ზებრაზე არავინ არ შუქნიშანზე რა ფერი იყო? წითელი. წითელი, რატო გაიარე? ეგ ადგილი გქონდა თეორიაში, გახსოვს? კი. მანც დექაზე არ არის. ანუ შეგიძლია გაიარო. ეგ შუქნიშანი. შენ კი არ კენი ძალიან. ეგ არა უშავს, ვიცოდი რომ მასე იცოდი მაგ წამოიყვანე. იმას უნდა აუქციოთ. რახან გვერდზე დგას. მიხდი? რახან გვერდზე დგას, აუქცევთ. ოღონდ შინანელი, კარგად რომ დარწმუნდე ზებრაზე არავინ არ გადადის. გახედე? წავედით. დიდხანს უნდები რა ცხა გაზის მიცემა ცოტა. ანუ განა მანქანას აკრეფინებდნენ. ჩემ მოსწავლე იყო ეგ. მე მგონი. მოსწავლე იყო, მანქანით დადიოდა? აა, თავის მანქანაზე ვარ, დასავლეთ. შიანელი გახედე ზებრაზე. კიდე შიანელი. ზებრები სად არის ხოლმე? აბა ჩამომithვალე რომ რო არ უყურებ. გზაჯვარედინზე? გზაჯვარედინზე კიდე? გზაჯვარედინებს? შორის. უა, ჭკვიანი გაქვს. გახედე არ გვარტყავს? ნუ აქედანაც არ გამოდი. უ, იდე დევინგერით. ე ქავთარაძე ცხოვრობთ ორმოები. რო დააგონ მეწყინება და ანუ ჭები ისე არის მაღლა რომ შანსი არ გაქვს რომ აუქციო, რა ვიცი. კიდე, მერე აწი ფეხი. იმე ბიჭი, და იმე აწი ფეხი. აი ბიჭი გავიგე, მაგრამ ქალი ხო გადმოდი. მიდი, წავედით. სარკე შემოწმებინე ხო არ გიხდება, მაქედან. კაი იქნება სარკეებს თუ შემოწმებ დაძვრისას, ესეც დავამატოთ სწავლაში. დაძვრისას ეგრევე არ უხსნი ხოლმე არაფერს. დაძვრისას სარკე, დაძვრისას იქით-აქეთ გაიხედე და აი ყველაფერი თუ აგიხსნი, აი გული აგერება, აი მომიკვდებით აი რა. ეგრევე ყველაფერს არ გასწავლით სპეციალურად. ამიტომ რავი ახლა ზოგმა გადაიფიქრა ისა რა ქვია, ტარება. ნუ აი მე რთულია და რაღაცა შეიძლება ზოგმა მაგიტო. ზოგს არ ცალია გავიგე, მაგრამ აა ვისაც გონიათ რომ რთულად აგიხსენით, არა პირიქით. მეთქი მანქანა გაიქცა. მალე მარცხნივა. აქ შეგვიძლია შეხვევა, გიხატია პირდაპირ იმოძრავეო, მაგრამ შეგვიძლია შეხვევა. გაიგე? ეხლა შევდივართ იქითა ზოლში. გაზი, გაზი. იქითა ქუჩაზე. ამ ქუჩაზე არ შეგიძლია შეხვიდე. აი აქ არ შეგიძლია. ნახე წითელი კირპიჩი რო არ მიიცი იქით. მიდი, წინ კიდე გახედე სად უნდა აღმოჩნდე და მანდ მიიყვანე სარკე. მიდი წინ. მან რო გამოილებიან, მერე მიდიხარ. მანამდე არა. აქ რაც არ უნდა სიგნალები ატეხონ, შეგიძლია შეხვევა. მიდი ცოტა წინ კაკრას ესენი გაგცდებიან და წახვალ. გახედე? გაზი. დეინახე რა, ეკონომია გავაკეთე დროისი. მაგრამ ცოტა შორიდან ახლა შემოხვედი გამოცდაზე, მასე არ ქნადობს სხვა. აქეთ მხარეს დარჩი, რახან ორი მანქანის ადგილია. აქ ორი ზოლი რახან არ არის. ეგ იმას ანიშნავს, რომ მარჯვნივ არიან. აი იმას უნდა აუქციოთ მარშრუტკას. ბარდეულის მარშრუტკა. ვაიმე, ვაიმე, ნელა. მანევრით მანქანას შეაცვლევინე ზოლი ნელა. ო, მაგას ხვებოდი იქ რო ვიყავით. გაგახსენე. ო, ჩართე მარჯვენა. მალე მარჯვნივო და შემდეგ მარცხნივო. ანუ აქ მარჯვნივ უხვევ. და მერე ალბათ ერთი 100 მეტრში ხო, რა წრიულივით არის და მან შედივართ. დღეს წვალები რა გაქვს. კაია. ო და მას ეშვებოდა ჩემი მოსწავლე. ერთხელაც ეგრე იცვლის რეზკად ზოლს და აქედან პარკინგიდან დაძრა ვიღაცა და პარკინგიდან რო ძრავენ იყურებიან მარტო სარკეში. გვერდზე ვინ ეყურება არც არა. ხო? აი ეს რეზკად გადადის, იმან რეზკად დაძრა და იმხელა იჩხავლა ეგ მანქანაში. აა! შეეშინდა მაგ გოგოს და მას ეს შიშები და რაღაცები რო არ დაქშეს, ხო? მე წინასწარ გეუბნები, ეს ექენი, ეს ექენი. იმიტომ რომ ცუდ რაღაცას ანუ მანდ არ უნდა დაინახო კაცო. ნახე, არ გადადის, არა. აა იმისთვის ხარ მარჯვენა დაბრკოლება, მაგრამ ვის რა ფეხებზე კიდიაო გახსოვს? ეხა შენ იცვლი ზოლს და შენ უნდა დაუთმო გაზი და მარცხნივ დავიწყდა. მოიცა უკან მანქანა მოდის. მიდი, გაზი, ეგ თავიდანვე მან შევიდა. იმიტომ რომ იცის რომ აქეთ ნელი ზოლია. აი ესე დარჩი. შიანელე სამკუთხედებამდე. გახედე იქით. მიდი ცოტა წინ. სამკუთხედებამდე. ეხლა სამკუთხედებს არ ვხედავ კი. რატო არ წახვედი? პრიუსი აქ გადაკეტილი, აწი ფეხი, კაი დროს. პრიუსმა რო გადაკეტა. პრიუსმა გადაკეტა გზა, ესენი აღარ მიდიოდნენ და შენ უნდა წასულიყავ. ჯიპი გეფარება ეხლა ვეღარ მიდიხარ. მიდი წინ ცოტა. ცოტა, რას ნიშნავს? ნუ ცეცხლებ მაგ ტორმოზს. ვაი, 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 ჯინდისფერი მანქანა. რას აკეთებ? ბავშვი გიზის ღვედის გარეშე რას აკეთებ? არ გამოვაჩინოთ კეთში. ვაიმე, ვაიმე, მიდი წადი. აი იცა ეხლა რა ხედე. შვილო გზა რო გადაგიკეტეს წადი ხოლმე, მიდი. ოღონდ მაგ ზოლში, მარცხენას. მიდი, გაზი სად არის? ეს, ეხლა სხვა ფერია. დაიმახსოვრე შინ ფერა მანქანა არ ქნა? კი. არასდროს არ შვები მასე. ბავშვი გიზის აი აქ, შუშა აქ ღია და გარტყავენ იქიდან რომ გარტყავენ ე ბავშვი გადაღვარდება მეორე მხარეს. ამ ზოლში მეორე მხარეს რა მოუვა ჩორტი. ჰა? ამ ზოლში წინა არა, წინა სიარული და მარცხენა. წინა ჩეკი. გზაჯვარედინზე რო შედიხარ ათვალიერებ ზებრებს და ნიშნებს. ზებრაზე ვინმე ხო არ გადადის და კაკრას გზაჯვარედინი რახან აუქმებს ნიშანს, მერე გზაჯვარედინის მერე კიდებენ ახალს გაზ. ის ახალი თუ არ არის დაკიდებული, ესე იგი 60-ია დაშვებული ქალაქში. რახან მარცხენა ზოლი არ უნდა დაიკავო. გადმოდი მარჯვნივ. ოღონდ დაიცა ბრმაზონაო რა გითხრე შენ. გაზი? კარგად. ის არის გაზი მე. ზებრა. ხო გახედე მერე რა რო გადმოწიე ეგ საჭე, გაასწორებ. რა გადმოდის მანქანა ხო და გადმოდის ნელა მას. აა ესე ნელა უნდა ხო, გადაწევ მერე, გაასწორებ, დადის სწორად. კაცი შეციმციმა. ეს ლაიფჰაკი იყო სწორად როგორ ატაროთ ვაფშე თან. სწორად როგორ ატაროთ მანქანათ, იგივეა, მე რაც ვგენი ახლა. რულს ნუ უხვევ გახედვისას, კაი? უჭერ ხელს? ხო. ჩართე. აა მე რო ხელი მომაქვს მაშინ ასლაბებ? გოგო! ამ წამს არ გასწავლე გადასვლა. არა, ეგრე არა, რო გადმოწიე, გადავა, ის გაასწორე მერე. გადმოვწყობ. საწყალი ისა დაქვა კი არა, პრიუსზე. ე რა მნიშვნელობა აქვს. გათი შეციმცი. პრიუსცეს იქით გაბარიტი ეწვევა ხოლმე და აქვას აქეთ არა. მე განსხვავება მეთქი. მართლა, სულ გაბარიტი აქვს ხოლმე დამწვარი. რამდენი პრიუსცეს დაინახავთ ქალაქში, სულ ყველას გაბარიტი აქვს. ამას არ უნწია თორე დამწვარი აქვს ვეჩელი. ეტყობა თვითონ სქემას აქვს რამე პრობლემა, როგორც შკოდა რაპიდს. მაგას რა ჭირს? ეგრე აქვს სქემა უაზრო რკინებით არის გამოყვანილი და დორმოებში რკინა თამაშობს და იწვავს ნატურალს. აა და იქიდან სამარენს გაუყარე აქედან რკინა მკვდარად არის ახლა. რატო ჩაიჭერე შენი აზრით? ზებრაზე არ გავიხედე. თან გადადიოდა. რახან ძალიან ბევრი მანქანა მოდის, ხანდახან რაღაცებს ვითვალისწინებ. აა ჩართე, მაგრამ არ ხარ ღირსები სხვათა შორის იმდენი უაზრო მძღოლი. ზუსტად იგივე მომენტი იყო, ოღონდ ესეც იცვლიდა ზოლს. ჩართე მარჯვენა გვერდზე გადმოდი. 100 მეტრში გაზი მიეჭე. გაზი მიეჭე. გაზი მიეჭე. ე ჩამოგრჩა ეხა ისე რომ გაზი მიეცი შიანა. კარგად. მეტი დააჭირე და მერე აუშვიოთ. ჩართული იყოს. იმიტომ რომ ისევ აი ავარიულები ხო? ხუმრობ, ჩვენი ციმციმა. მთავარ გზაზე ხარ, ოღონდ უნდა გახედო, ვინმე დებილივით არ გამოვარდეს, მან ტრაილერმა გინდა მოკვლა ერთხელ. აასწორე მანქანა. იარე ოღონდ პრიუსს გახედე, არ გამოვარდეს აქეთ. ჩართე მარჯვენა, მარჯვნიდან შეგიძლია შეტახვიდე მარჯვნივ. მაინც გადმოვიდა. გადადის ვინმე? არა. ჩერდები ეხა, აწი ფეხი. ჩერდები. გადადის? არა. წადი. ეხა იძახი რომ მე ჩემი ვქენი და ის არ გადადის და იდგეს ეხა ავი ან მზის აბაზანას იღებს, რა მნიშვნელობა აქვს შენი საქმე რა არის კაცო. მაგრამ ეგრე ზებრასთან ნუ აბირჟავეს ქვეითებულ აბნევთ ეგრე მოსწავლეებს, საგამოცდო გზებზე მაინც. კაი იყო ეხა ის რომ გეგონა რომ გადადიოდა? არა. არ იყო კაი, არ იყო კაი. და ყველაზე ცუდი რა არის? ეგრე რომ დგას ადამიანი. მერე დაფლორავ სახეს მაინც. ეგ ვიდი იქით. ეგრე რომ დგას ადამიანი. ძირითადად არ უთმობენ ხოლმე, იმიტომ რომ დგას. ეგ დგას, იმიტომ რომ მანქანები მოდიან და ამას გონია რომ არ უთმობენ. ერთხელაც ამოუვა ყელში და მანდამაინც შენ ხვდები მაგ დროს. ადი და გადავა ეგრევე. მიხვდი, ანუ წარმოიდგინე ახლა გახედე და არც ერთ არ დაუთმო, არ დაუთმო, არ და პროსტა დგას ის. იარე ოღონდ გახედე ამას არ ჩაგიჭრას. დააკვირდი თან რა იციან ხოლმე, იცი? წამოსვლა აქეთ. სარკეში გახედე რამხელა მანძილი გაქვს? სარკეში ჩანს. შენ ზოლიდან რამდენი მანძილიც გაქვს, მაგ მანძილზე წამოვა. შენ გონია რომ გარტყავს მაგ დროს, იასნია. ანუ ეგრე არც შენ არ უნდა ქნა და სხვასაც უნდა უყურო, რომ სხვამ თუ ქნა, შენ სარკეში ამოწმა და ცოტა გვერდზე მოიწიო, ან დაუსიგნალო. იმიტომ რომ არ შეიძლება ეგ სისულელის გაკეთება, ეგ არის საავარიო სიტუაცია. მაგ დროს დამწყები როცა არის, გაბარიტს ვერ გრძნობ დიდად. მე კი უხსნი გაბარიტს, მაგრამ ყველას უარ უხსნიან გაბარიტს, ის მალე მარცხნევა. გაბარიტ ხო გეხსენი შენ? თუ დაგვავიწყდა? არა, დავიწყეთ, გითხარი რომ მithარ რა მიხსნი და ჯერ არ აგვიხსნი. თუ გიგრძნობ შენ მამიწის. რას ვგრძნობ რას? რა თქმა უნდა. მოდი ისე ვიდეო გაითიშება ეხა, მაგრამ ჯერ მან შეხვევა. გაზი, გაზ, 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 გაზ აუშვი ეხა, ტორმოზს თან ფეხი. არ დააწვე ჯერ, კაი სიჩქარე. გახეთ სად უნდა აღმოჩნდე, მან მივიდეს წვერი, მერე მოვუხვევ. გაზი ცოტა კიდე. წინ არის გადაჭყლეტილი ბუგაროკი და აქ რა ხან საცობია, ელოდე რომ ვიღაცა გამოფრინდება, საიდან იყურები, მაქედან ჩანს გზა. აა, მაგ აქედანაც ჩანს კი. გადაჭყლეტილ ბუგაროკზე შეგვიძლია გადავიაროთ. თავისუფლად. მთლიანად პირველი მოსწავლე ვარ, ვიცით. ვინც გავაფრთხილე წინასწარ მაგ ბუგაროკს. და ვინც არ შეანენა. ანუ პირველი მოსწავლე ხარ, ვინც ესე და გაიწმინდება ოკვეთილის ბოლოს ნახე როგორი სუფთა ის ქონდეს. რა ქვია მაგას? მაგას მე რას მირტყავი? მაგა მე ვარ გასაწმენდი. კიდე რატო მოკვდნით? მოკვდნით? მოკვდნით. აი ეგ არის ორ სიტყვას რო აერთიანებ. ერთხელ ტყავის სალონი უნდა მეთქვა, რატომღაც გადავწყვიტე ჩქარა რომ მეთქვა. და რაც ქვია? ტყალონი. ტყალონი. აი ეგ არის რა. აერთიანებ სიტყვას. აღმართზეც იგივეა ტორმოზი მე რაც აგიხსენე. პროსტა აღმართზე უფრო ჩქარა ჩერდება. მალე. ფილტვი, ფილტვი მუშაობს. აა, მაგარი ხარ ბიჭო. სარკე შევამოწმებდი შენ ადგილას. დეიცე ხო არ მიდის ვინმე? დეიცი სკუტერით. მოედანზე რომ მოვიდა მოსწავლე, იცი? რა? შენი გამომწერი ვარო და რაღაცებს რო ვიძახი ვიდეოში ისინი მითხრა თან დეიცე ხო. კიდევ ხო არ შეგხვედრიან რაღაცები. მოგებ კარგი. და კიდე გასწავლე რო გაჩერდები რა უნდა ქნა. რაღაცა გასწავლე კიდე. რო გაჩერდები. შეანენა, გაჩერდება, დაამატე ტორმოზ. ტორმოზ დაამატე. აღმართზე რატო? გაზი? აღმართზე რატო? ჰა? გორავ. რა გორავ? ანუ დიდი შანსია რომ უკან ანუ ტორმოზი გჭირდება. იმედია ჩანს ვიდეოში როგორ აცეცხლებს. რითი მოვიდა და გახედეთ? აა არ ჩანს ვიდეოში. რა ქვია მაგას? ტრაქტორი. არა ტრაქტორი. არა ტრაქტორი. გამოწი, გამოწი. კაია. ცოტა აცდი, ოღონდ თოვლი რო იყო, მაშინ რო ჩაგეწვე. თუ გეწვე? მეწვა. მეწვა. ბავშვი არის. და ნეითი. ბავშვ ხო ყავს? არა. აა. ღმერთმა გამყოფოს კი არა. გაყოლოს ჯერ არ ვარ ეგეთი რაღაცა დამოყენებული არ მაქვს მე ხო არ მყავს ბავშვი და მე ხო არ მეუნებიან და ბიჭო ამოვიკუდე ჩემი კაი მეთქი ტემპერამენტიანი რო ვარ. მიდი, ოღონდ ზებრას ხედავ? ზებრასაც ხედავ და მწარე აბა, აბა, აბა. ბიჭო ხო არ უახლოვდება ზებრას რო დავუთქვათ. არავინ. არც იქიდან. აჰა, კიბეები გავაშანშალეს იქ. სად? ეს კიბეები რა სულ იყო? არ იყო, არა, არა, გარემონტებული არ იყო. გარემონტებული არ იყო, მაგრამ მთელი ბავშვობა მაგ კიბეებს დაურბოდი. მაგიტოა ეგეთ ფეხი რო გაქვს. აი, ჩემ ფეხის. მერე გზაში გაჩვენებთ. მე რას ვთქვი ეხა? მაგას ხო ბევრი იმეორებს, რომ არა იმ ცუდი ფეხსაცმელი მაქვს, ანუ მაგიტო ვერ ვაჩერებ მანქანას და რაღაცა. რო ეგეც მითია. ხო. მაგასაც ვიტყვი. აშკარად. ზებრაზე გადადიან, მაგრამ ჩვენ ვაფშე პრიჩო. ოღონდ ეს წავა ეხა რახან დაუთმო წინ ხო ცარიელია? მაგიტო დაუთმო. მიდი. მიყივი. გახედე კიდე იმედია რა არ ზედ ზებრაზე დადექი და ჩამოხსეს. აუ რა იდიოტი მანქანა, ჩემი ნახადუ აქრობს მანქანას. ნახადუ რას ნიშნავს? კი, გზად. გზაში. გამომწერებით. გზად თუ გზაში? პატარა გამომწერებით ხოლმე და გზაში ნახადუ, ანუ სიარულის დროს. რას დაყვები ამას? ესე დადის გველივით, ეს შენც მიყევი ხო რამენაირად. ნუ და იკლაკნებით ორივე. რა შვება ის რატო შვება ერთი მაგრამ მაინტერესებს, რამეს უქცევს? არა. მოყინულია თუ რა ხდება? არაფერი არ არის, წინ არის გაბრტყელებული მწოლიარე პოლიციელი. ეგ გავიგე, საცობი? საცობი არის კი, მრავალი. უფ, მე საცობი იცოცხლე. მაგიტო ამოვედი ადრე, თორე. თორე ბალხსა ორი გაკვეთილი აქვს. ეს. ხო და კაროჩე ამ მანქანას იმდენი დაამატე, რომ არ დაგორდე. არის რაღაც მიზეზები, რახან მასე შვები. ეგ მიზეზები ნელ-ნელა უნდა ისწავლო და არა, იცი რა, აი ეს წაიკითხე, ნახე რამდენი რამე ესე ის ისწავლი ისო. ამას მარტო ვეფხისტყაოსნის მეასე გვერდის მეოთხე კუპლეტი მითხარ ებაზები რად? არ იცი, იმიტომ რომ დაგაზეპირებინ ეს. ხო სწორი ვარ? აჰა, გავიგე რომ შედევრია, მაგრამ დაგაზეპირებინ ეს და. ან ერთზე არის მაგ იმაზე? რაზე? მეასე კუპლეტი. რა არის? ან ერთზე. რა ან ერთზე? ვეფხისტყაოსანში. ან ერთზე ასე. ან ერთზე. ან ერთზე გავიგე რაც არის, მაგრამ რა შუაშია? არაფერი დაიკიდე. და იცი მე რა ვთქვი მანამდე. არაფერი დაიკიდე. დავაკავშირო, ერთმანეთს დავაკავშირებ და მე რას ვთქვი და შენ რას ვთქვი და მაგიტო. დაიკიდე. ინტრიგა. სერიალი ვითარდება. ამ ბოლომდე ტორმოზის ჩაჭერას აღმართში რო ვშვებით გასაგებია რატომაც ვშვებით, მაგრამ სხვაგანაც ვშვებით. რატო შვები? რატო? ეხა რატო? თქვენი, მაგრამ სხვაგანაც შვები. და რატო? დიდი სტანციი დგას ჩემი მოსწავლე. ქუჩაზე მე გადავდივარ და რო გადავდივარ ბიჭო, რაღაცა რო გამიელვებს ხოლმე თავში, მოდი ესე არ ქნა. უჯერებ ხოლმე ძირითად შემთხვევაში ჩემ თავს, რომ აი ძირითადად არ ქნა ესე, თუ მეუბნება რა. ძირითადად უჯერებ ხოლმე. ქენი ცოტა მაინდამაინც სანდო არ არის ტვინი, წამოდგარში გადავხდეთ. ნუ მივხვდი რა და. აი ქენი ეგ არის. ხო და თავს ყოფს შუშიდან. რატომ მას მანქანა ვიყიდეთ ან ეგ. ტორმოზს ეშვება ფეხი. ვისკენ მოდის? ჩემსკენ. ეხა რა შეხედე? ბარემ ბევრ რაღაცას ბარემ გასწავლე. ტორმოზს აეშვა ფეხი და არის დამწყები მძღოლი, მაგრამ მაგას რა ხან ვერ ხვდები ვინ დამწყებია ვინ არა. მე კი ვიცოდი, მაგრამ სწორად დაძარი შვილო მანქანა. სწორად. ვინც დაძარი სწორად? ეჰე, აღარ უნდა მერე გასწორება. ისე. კაი აუდი. ვერ გადაუღებ ეხა. იქ. ლამაზი. ეტრონია მე მგონი. მე არ გავიხედავ, მე მძღოლი ვარ, არ მაინტერესებს ირგვლივ მანქანები. ვაჩა. აუ რა კაი სახელურები აქვს ტესლას დებილი ნახე რა კაი სახელური აქვს. ლამაზი. ლამა ხო ბიჭო რა არის რაღაცა შეიტენება ხოლმე შეძვრება ის ტესლას სახელური და გაიყინა და ზოგჯერ არ გამოდის, ზოგჯერ მოტყდება, არ ვიცი. ზოგ თითი ჩარჩენია მან და მაგ დროს დაკეტილა, არ ვიცი. ხო ვთქვი ახალ მანქანებს ვერ ვიტან. უმეტესობას თორე ზოგი ეს ხო ლამაზია. რო გადავდიოდი, მე შევხედე რას? რო ამას რო ტორმოზ კი გაეშვა ამას ტორმოზ ფეხი, მაგრამ ეხო ტანით გადაიწია იქით. ტანით რო ნახე ფეხი, ხო? ტანით რო იქით გადავიწიე ფეხი სად წავიდა? აი ეს ხო იქით წავიდა. ეს იქით წავიდა. მეთქი გაზს არ დააწვეს. და ეგეთ მოვიფიქრე და თუ ვუმ ეგეთ რაღაცას დავინახავ, მაშინ ავხტები და ფეხებში რო გარტყავს მანქანა, მაგ დროს ტყდება ფეხები და რო ახტები ზედ ლაბავოიზე ეცემი საქარე მინაზე. საქარე მინა ტრიპლექსია, ანუ ორი შუშაა, შიგნით წებო აქვს. და რაღაც ეგეთი არ მახსოვს ზუსტად რა აქვს. ტრიპლექსი ქვია იდოქში რა და უკანა შუშა არ არის ტრიპლექსი. ანუ კინოებში რო ნახავთ ხოლმე რომ აი ეს შუშა შუაშია გატეხილი, სისულელეა არ ტყდება, ანუ არ იმწვრევა. იბზარება ძალიან ბევრად, სახეში არ შეგიყარავს. მაგიტომ შიგნით წებო. მიხვდი? უკანა შუშა იმწვრევა ჩვეულებრივად ვაფშე მე ნაწილაკებად იმწვრევა, ერთი ცალია და წებოც არ აქვს. ცოტა აქეთ მოიწი. სარკით, ეგება აქაც მასეთ მოდის. აი მას. ოღონდ გამოცდაზე მაგას არ შვებ. ოკეი? იმიტომ რომ იმას თუ დაინახავ რომ ციმციმებიანი მოტოა, მაშინ უეჭველი შვები. მაგას და თან იძახი რომ ცოტას მივიწევი, ოღონდ გავჩერდები რომ სენსორმა არ ჩამჭრას. შენ რო რაღაცასთან ახლოს მიხვედი, სენსორი ხო იცი, ხო გახსოვს აქ რა ვიდეო რო გადავიღე. სენსორი გახსოვს? იმან ვერ ანსხვავებს შენ რა ქენი. გამიგე? ნუ გჭრის, ახლოს მივიდა, ნუ გჭრის. ხო და რო მეთქი ეგეთ რაღაცას თუ დავინახავ რომ ვუმ გაზი აერია, მე ავხტები, მაგრამ ნუ ტორმოზ დააწვა, კაი გვარიანად, აი რა ხმა ქონდა მე. ხო და აეშვა ფეხი, იმიტომ რომ რაზე ჩაიჭერი მითხარი? ახლოს მივედი. მანამდე შენ უფროსების საუბარში ნუ ერევი, მე რაღაცას ვლახ. არა და მგონი არა ვარ ამაზე დიდი. რამდენი წლის ხარ? 33. ჩემ ხელახე ზუსტად. ვა. დაიცა, ეხლა დავიანგარიშოთ ვინ უფრო პატარა. რული სწორად დაძარი მაგ. როდის გაქვს დაბადების? 28 იანვარს მქონდა. მაგ. ჩვენ უფრო დიდი ხარ. ვა. ხო და უფროსების. BMW-ია. 1726 წლის დამტვერელი. ჰა. 1700 არა, მაგრამ დაახლოებით მოიყვება. მაგრამ კაი ვიდუხავი ისა, ვიდუხავ იმი რა. შარქ რო აქვს ნომრები თან. აკულა. ურა როჟაა ჩემი კაი. ეს რული სწორად? შვილო სწორად, მან თარაზო უნდა წამოვიყო შემდეგ. თარაზო. აი დაუდებ. ესენი ხო არის თარაზოები? მაგრამ არ იყენებ. რები? მე. ჰა, ყველა მანქანაზე ეგ ეგრე სწორად არ დგას ხოლმე. მაგრამ ერთმანეთთან შედარებით რო სწორად დგას, თუ ჩანს ვიდეოში, არ ვიცი. ესე იგი ორივე გამორთებულია. აი დაღმართი რო არის ეგრევე მივხვდი. ხედავ რომ დისტანცია არ უჭირავს ამას? კი. დისტანცია, შვილო, დაიცავ. აზრი არ აქვს. აია, მიხვდა. რო დაგორდე, ოდნავ და დაარტყა, მაგის ბრალია. იმის მაგის ბრალი ხო არ იქნება რეალურად. იმის ბრალია, იმიტომ რომ დისტანცია მანქანა გორავს ყველა. შენ რომ მიასკდები ვიღაცას და სულში უსუნთქავ. იმაზე რო იციან ხოლმე. რა ქვია, მაღაზიის რიგში ესე მოსვლა. ყელში რო სუნთქავენ. აი ესე დააჟრვალა. ერთხელ იმ ხელაზე მოვრთე სიცილი, რომ კიდე კაი ვერ მივხვდა. ეხა პავრა. პირველად გამიხარდა რომ ეს ხომ უნდა ჩავრთო თუ არა? რატო? იმიტომ რომ ამას ვუქცევ. მაგრამ ზოლს არ ვიცვლი. ხო, ცუდი არ იქნება რომ ჩართო რა. მარა შეგეძლო რა გექნა? მარა ხო დავაბნევდი ვიღაცას, მაგრამ ორ ზოლიანში რო ყოფილიყავი მაგ შემთხვევაში დავაბნევდი. რა გინდა ძმაო? ხო და უკანა მანქანის ლამზვა მომიწია. დარჩი მაგ ზოლთან ახლოს, ეხლა რატო უხვე რა გინდა? რატო მიყვები მაგას? აი ეგ ჩვენ მოიშორეთ რომ ვიღაც სადღაც მიდის და მიყვებით მაგ. ზღვრებებით. ვიღაცას უთმობს. მიდი. იმედი არ ჩანს ნომრები ვიდეოში. ჰალო, აქ ვართ. ვაიმე დედა, ვაიმე დედა. რატო შვებით ეგრე? როგორ? დაძვის ეს ნაჭე? რო გამოდიოდა ისე რო არ გიყურებდა. ანუ გავიგე რო არ გიყურებ, შეიძლება მანამდე დაგინახა და გათვალა რაღაცა, მაგრამ რაღაცე მარტყავ. თუ გათვალე რაღაცა, რა, ანუ რატომ მაგრძნობინებ რომ მარტყავ? ნახე, ტანი როგორ აქვს მეშვერილი ამ ადამიანს? რა უნდა შენი აზრით? გადმოსვლა. რა თქმა უნდა. დაგვირდი ხო? ოპა. გადავიდა? ეგ არის body language. მე რაც წესები მაქვს ჩამოწერილი, შენ რაც განახე თუ არ განახე არ მახსოვს, მაგრამ წესები მაქვს ჩამოწერილი, რაც უნდა გიხსნა ხოლმე. ეგ არის body language, მანდაც წერია ეგეთი რაღაცა. შეხედე ტანი საით აქვს მიშვერილი და ყველა აუშიგას, გაუშიგას. მიდი, დადი. არის შანსი რომ თუ გაჩერება, მაშინ 40 კიდე. გაუკიდო. მოიდე. მართლა დაიკიდა. ციმციმა აქვს ჩართული. შეანელე? ანუ არის უპირატესი, როცა გამოდის გაჩერებიდან. გახედ გამოხედე, აბა ზებრა, ნახე, ადამიანი ხო უახლოვდება? ჩაიჭერი. აი ხა მაგაზე უნდა დავლო აბა, შენ შენი ქენი. შენ შენი ქენი გააჩერე. კაროჩე, მოდი ესე შევთანხმდეთ. ინადირე იმაზე, კაროჩე შეთვალე რომ რამდენი ზებრაზე ატარებ ვიღაცას, იმდენი ქულას გიწერენ პირიქით. აბა, როგორ მოუხვევს? ყოჩახი. ყოჩახი თუ ყოჩაღი? ღ. ღ არის მან? ნახე როგორ გავს ქართული ფრანგულს. მაგიტო ეს სიმღერა რო ჩაწერა იმან განდაგანა. განდაგანა. ნუ, ფრანგულად. წრეზე მარცხნივ. თუ გამხმოვანებლის ხმით გელაპარაკოთ ხოლმე. წრეზე მარცხნივ. გახედე, გახედე, არავინ არ მოდის. ცოტა მოვაკლებ. რატო ქრიფავს სიჩქარეს? ნუ მიატოვე მეთქი გითხარი ჯერ. ხო. გახედე ნიშნებს. რა ნიშნებმა? დათმობის ვალდებულება მაქვს. შენ კენ ვინც მოდის? არავინ არ. არავინაც არ მოდის. წავედი. ამიტომაც წავედით. სარკე შეამოწმე რომ ეს პირდაპირ არ გადაიჯლიკინოს იმან ვიღაც. ზებრა ამიტომ. ქალბატონი, არ ვიცი მოდის თუ არა. იდი, კაი დროსია. მე რა უნდა დამეთმო ხო? არა. გახედე, არ ჩერდება? არ ჩერდება. მიდი, ოჯახი. ჭკვიანი გოგო. უფლას ადგილას მოვიდა. ნახე რა ცუდად დგას ავტობუსი, ის შენ იმედზე აუქცევს მაგ დროს, გაიგე? შენი ეგეც დაიმახსოვრე, შენ იმედზე. დაიმახსოვრე. ხო, შენ იმედზე აუქცევს. მაგ შეგიძლია თქვა. კი არა, აკეთო რაღაცაები. შენ არა, შენთვის აკეთებ. შენთვის აკეთებ. ის წეღან რო ლანძღე ის. დისტანცია რო არ ეჭე. ვისთვის ვაკეთებდი ჩემი აზრით? იმისთვის, რომ ეგ არ დაიხარჯოს? არა, გასაგებია, მაგრამ აი, დარდი, რამდენი დაუჯდება თანხა, ვინმე ჩემზე ზრუნავს? არ ზრუნავენ? მარტო შენიანები ზრუნავენ შენზე და ეხლა შენ მაინც ზრუნე შენ იმაზე თავზე რომ შენივე მანქანა არ გაფუჭდეს და მაგ დროს ნუ იძახით ხოლმე დაზღვეულია მერე რა დაზღვეული ნიშნავს რას? ჯერ ერთი რო კლავენ მანქანაში ეგ დაზღვეული იძახე მერე იქ მიქელასთან დაზღვეული ვარ. აღარ დაგაბრუნებს ის. აა, კაი, რა ქენი ეხა იცი? ნელა ვიმოძრაო, იმიტომ რომ ეს დახუნწული ადგილია. ეგეც და ესეც ატარებ, იმიტომ რომ უკვე შემოვიდა. კუდით ან ცხვირით შენ ზოლში თუ შემოვიდა, ატარებ. ესე რომ გამოდიხართ ხოლმე მარტო კამერაში ან ეს მარტო კამერაში არ იყუროთ, გადმო მარჯვნივ ახან განიერი გზაა. სარკე, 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 ვინ არის ყველაზე მაგარი მძღოლი? გათი შეციმციმე. ეგ გახილულია ეხლა წალები. ეს ლაპარაკობ. ძალიან ახლოს მოხვედი ჩემთან. აა, შენ ამასთან მიხვედი ახლოს და ჩამოგსვეს ძირს, აი ესეთ დისტანციით ჩავლით. გადადი გვერდზე. მარცხნივ? აჰა. გაზითა ჩემითა, ნებითა შენითა. წრეზე პირდაპირ. ბიჭო. ოღონდ გქონდეს. ნახეთ გამოხედე. გამოვიხედე, გამოვიხედე. არავინ არ მოდის. აა, შორს არის. ახლოს გამიდიხარ წრეზე. მახსოვს? რა უნდა გასარგის? ახდება მერე კუდი. დრაგი. ბაბუა დრაგი. არა, დრაკი დრაკი, დრაკულა. დრაკულა. რას ვაკეთებთ? ეს როგორ იმეორებ? ყველაფერს ჩემ. კაია, კაია, სხვათა შორის კაია რომ იმეორებს და რატო? მასე ბევრად სწრაფად სწავლობს და რატო? ჩემი სიტყვებით რო აკეთებთ, მე გეუბნებით ყოველთვის იმ ენა გრამატიკულად სწორადაც, ხანდახან თ და დ მერევა ხოლმე გრამატიკულად, სად თ-ა სად დ არ, თუ არ უფიქრდები. რა უნდა მაგას მრავლობითია და ისა და რაღაცა მაგას გაიგებ, მაგრამ როგორც მე მარჯვენა მარცხენა. თუ არ დაუფიქრდი. ეგ არის მეტი არაფერი. ხო და რო იმეორებს ჩემ ნათქვამს, მაგიტოა რომ ნუ არ გამოსდის ხოლმე მე, მაგრამ ჯერ რო იმეორებს, მაგიტო ახსოვს ყველაფერი და ხშირად თვითონაც იზავს. არ გამოდის ყოჩაღი. მოიწი აქეთ. ო, ეს რატო იყო ახლა? გითხარ უშან, გითხარ და 100 მეტრში მარჯვნივ. აა ეგ არის მანქანა მიმართე, მერე გაიხედე. პირველი გაკვეთილია ვაფშე და ჩემთან ეგ. ეგ ეხლა რაც შეეშალა, ეგ არის პირველი გაკვეთილი ჩემთან. პირველი. მოედანზე. არა უშავს, თავის გარღვნული იმებით არის მოსული შეცდომებით. ხო არ გამოდის რა. აქეთ დარჩი. მოდი აქ. უყურე შენ ამას. დარჩი, დარჩი. დასკანერე გზა. დაჭყრეტილი? არა დაჭყრეტილი. შკოდა. შკოდა ტაქსი, როგორ იშვიათია ხოლმე შკოდა ტაქსი. სხვათა შორის მოსწავლეო სახეს აძრობ. ხო და რავი, გამძლე მანქანაა, ყველა მაგას გვეკითხება ხოლმე. აქეთ დარჩი, პროსტა მაინდა-მაინც ძალიან ცოტა სარჩოს. მე პრიუსმა როგორ მიგიწია მანქანა, ოჯახი. მადლობა პრიუსო. დარჩი აქეთ. კარგი დღე გქონდეს. დარჩი აქეთ. ბარდიული რატოა გაშავებული შენი აზრით? ვიღაცა აი ბუგარობზე გადავიდა, მერე დაძვრისას მოუხვია შენ როგორც უხვევ, ეხა შენ მარცხნივ უხვევ, ზოგი მარჯვნივ უხვევს მაგ დროს. ე ბარდიული გაშავებულია. მეორე ვარიანტი რატოა ბარდიული გაშავებული? იქიდან პრიუსი რო წამოვიდა მიუწია, ვიღაცამ არ მიუწია, ან მიუწია, მაგრამ ეს მაინც ვერ გრძნობს გაბარიტს, სარკე შემოწმე, ვინმე თუ გასწრებს. ერთად სამი მანქანა აქ ვერ ჩავეტევით, ხო სწორია? აუცილებლად გახედე, სადმე ჩაეტევი თუ არა. 20-ით მიდიხარ, 40-ით, 60-ით, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. რო დარწმუნებული თუ არ ხარ, რომ ვერ ეტევი, რაც არ უნდა სიგნალები ატეხო მუქიდან. დარწმუნებული თუ არ ხარ, რომ ეტევი. ვიღაცა შეიძლება ასე კარები დღეს ეგრე კარები გამიღო მოსახვევში. და გადმოვიდა კიდევაც მანქანიდან და იქიდან ავტობუსი შემოდის და ავტობუსი იასნია ცოტა შორით გაგვწუწა. ანუ ავტობუსი იასნია ცოტა შორიდან შემოდის ესე და. რომ მან კარები გამეღო აქ და ვერ ვეტევი, და გავჩერდი. უკვე სიგნალები მომიტეხა იმან, რას გაჩერდი? უკვლავ შეჩემისა იმას, და რას ქვია, რას გაჩერდი? ამ უკვლავ? რავი, მართალი ვარ მაგ დროს, მაგრამ ჯერ მარჯვენა მარცხნივ არ მოუხვი ახლა. მარცხნივ. აი ეგრე იციან ხოლმე მოსწავლეებმა. გახედე აუცილებლად სად უნდა აღმოჩნდე. ანუ აი ეს აქედან იყურები რა ხან აქედან ჩანს გზა. გაიგე? დიახ. შენ რო ეხა აი ეს ტანით დაიხარო და აქედან ეცადო ამის იქიდან დანახვა C, S, L, D. საჯარო რა ხარ შეხვედი? ასკანერებ გზას თავის ნიშნებიანად. დაღმართზე ჩავდივართ, ამიტომ მარტო 40-ზე უნდა გვქონდეს ძირითადად ფეხი. 50 არის და რაზე გექნება ფეხი, მაგას მნიშვნელობა. მოკვდა უკანა მანქანა, სად ხარ? დავთანხმდით. მეც მოვკვდი, სულ ეგ ანუ 40-ითაც კი არ მიდი. კაი, წინ მანქანა დგას. ცუდად უნდა აუქციოთ. გახსოვს კუდგაშველი არ გააჩერო მეთქი. აი ეგ არის, ზედმეტი აქცევანი. რაში ჩაიჭერი მითხარიბა? ახლოს მივედივარ. არა. აბა? რა უნდა ქნა? სარკეში გავუხედა. კიდე? კიდე? უცებ გვერდზეც შეანელე კარგად ის უხვევს ძეს. საიდან მივხვდი რომ უხვევს? იმიტომ რომ ესე წამოვიდა. ესე წამოვიდა და ეგრე უნდა ქნა, როცა ხარ მაგ სიგრძე მანქანით. სიგრძე. სპეციალურად ვიძახი, სიგრძე, გრძელი მანქანით როცა ხარ, მას ეშვები. ისიც, არავის რო არ უშლი ხელს მაგ დროს მარტო. მასწრებს წადი მეგობარო. რა უნდა? მე რა ვინმე მთხოვა გამასწარიო? აა, მაგის უკანამ დაუსიგნალა. აა, შემოსადი. იმას ეგონა ასწრებდა და თურმე უხვევდა და მაგიტო გადავიდა. და ესეც წამოვიდა ეგრე გასწრებაზე. დარჩი აქ, დარჩი, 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 დარჩი. ხმაც ისმის ხოლმე რო გასწრებს მანქანა ცოტა სხვანაირად ისმის ხოლმე. აჰა. ბაბუ არ გამოდიხარ დღეს აქედან? იმ დღეს ისეთ შევაშინე. ბაბუ? ბაბუს რატო აშინებ? თვითონ რა შეგვაშინა? მარჯვენა მხარეს არის შვილო. როგორ რესკად მოვიდა მოსაყვანად, აი შენ უნდა გენახა პროსტა ჩემ მოსწავლეს გული ხო გაღუსკდა. წერტი მარჯვენა ალენ დელონი იყო. კაი ბაბუ იყო, მერე ბოდიში. კაი, ანელებ ჯერ წმუნდები რომ მანქანა გიჩერდება. შემიძლია წავიდე. წავედით, ოღონდ აქედან არავინ არ უნდა ასწრებდეს. სამზეურს ჩამოწევ მარჯვენა ხელით. ესე. ეხლა დაიწყე. სიჩქარე როგორ შევინარჩუნო? აი ეხა აი 40, აი მაგალითად 60-ზე რო ვიარო რა. ვიზუალურად დააკვირდი რომ იგივენაირად ჩანდეს ირგვლივ რაც ჩაგივლის ის რაღაცეები. ოღონდ არის გაშლილი ქუჩა, ხო. არის ვიწრო ქუჩა. ხო. რაც უფრო ვიწროა ქუჩა, მით უფრო გგონია რომ ჩქარა მიდიხარ. ხო. მაგიტო ეზოებში 20. ხო. ვერ აკონტროლებ ვერაფერს ეზოებში. იმიტომ რომ ვიწროა. ნაკლებად ხედავ. მაგიტო გეჩვენება რომ ჩქარა მიდიხარ. მანდ რო 40 წავედი. მალე მარცხნივ. ჯართავ, შეანელებ, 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 შეანელებ. კიდე, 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 უნდა გამოატარო ისინი. კიდე, კიდე. ოდნავ აღუშვი ტორმოზი და სულ გავუშვი ახლა და გაზი. გაზი. კიდე გაიაქეთ მაგ გაზი თორე. აღუნო ეგება კრიშ. <laughs>